მოგესალმებით. Rachteba, samtre jauhețe răzgheheba. Tu când auzi le vladunde aici odet, esariz gădate ma tocniu. Samtre jauhețe a xalam bepșcagat noptme inga iritiani. Modit nu a xot tu rachteba da. Chiar în regiun șim tauri mocle de trizbolos. În octombrie, Sakartveloși municipaluri organoebi arčevnebi gaimarteba. Ახალციხეში მერობისთვის და საკრებულოს დეპუტატობისთვის რამდენიმე პარტია იბრძვის, მათ შორის ალელო, რომელსაც დღეს ოფიციალური წარდგენა ჰქონდა. Როგორ ესახება პარტია ლელოს დეცენტრალიზაციის ხელშეწყობის გეგმა კითხვა დღეს ჩვენ მათ დაუსვით. ახალციხეს თვითმმართველი ქალაქის სტატუსი 2017 წელს შეუჩერეს. მაშინდელმა თვითმმართველობამ საკუთარი მუშაობა უარყოფითად შეაფასა და ითქვა, რომ ქალაქი ვერ განვითარდა. Შესაბამისად ეს განცხადება ქალაქის სტატუსის გასაუქმებლად მთავარი არგუმენტი გახდა. Mai შემდეგ 4 წელი გავიდა და ოპოზიციური და მმართველი პარტიები დეცენტრალიზაციის გაძლიერებაზე ალაპარაკდნენ. Დღეს პარტია ლელომა ახალციხის მერობის და მაჟორიტარობის კანდიდატები დაასახელა. Წარდგენაზე მათ ჩვენ შეკითხვას დეცენტრალიზაციის მათეო ხედვებზეც უპასუხეს. Ცნობისთვის, ახალციხის მერობისთვის პარტია ლელოდან მანუჩარ ჩაჩანიძე იბრძოლებს, ხოლო 13 მაჟორიტარული ოლქიდან ლელოს კანდიდატი ეყოლება სამში: ფერსაში მანუჩარ გოგოლაური, ვალეში ნიკოლოს კობახიზაძე და აწყურში მანანა მახათაძე. Როგორ ესახებათ პარტიებს დეცენტრალიზაციის ხელშეწყობის გეგმები? Ჩვენი რედაქცია თემაზე მუშაობას ახალციხეს აუცილებლად დაუბრუნდეს ქალაქის სტატუსი. Აუცილებლად ჩვენი გეგმის მიხედვით, მარშალის გეგმის მიხედვით, სიმძიმის ცენტრები გადავა ადგილობრივ მართველობაზე. Ადგილობრივმა მართველობამ, არჩეულმა მერებმა და მაჟორიტარებმა საკრებულოში უნდა გადაწყვიტონ ფინანსების განაწილების საკითხი. Ra are matus priorități de să arunce cost filișii din Mosul de avalebebi. Decentralizarea este însăură, dar am cam de absolutura tu ești în măsurăm a câte schimbări au bunul strat cum da anu gegme bide priorități marșalis gegmașiarista im marșalis gegmis mihaiut mihaiut cholaps. Ასპინძის მუნიციპალიტეტის სოფელ ზველში და საროში წელს სასწავლო წელი პირველი კლასელების გარეშე დაიწყება. Საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ინფორმაციით, სოფელში 6 წლის ბავშვები არ არიან და შესაბამისად არც არიან დარეგისტრირებულები. Საქსტატის 2014 წლის საყოველთაო აღწერის მიხედვით, სოფელ საროში 162 პირი ცხოვრობს, ხოლო ზველში 371. Რაც ეხება ბორჯომსა და ადიგენში, რესურს ცენტრების ინფორმაციით, ყველა სკოლას ეყოლება პირველ კლასელი. Ჯავახეთში გვითხრეს, რომ ინფორმაციის მოძიება იყო საჭირო, ხოლო ახალციხის რესურს ცენტრის ხელმძღვანელმა, როგორც ხშირ შემთხვევებში ჩვენ ზარებს, არც ამჯერად უპასუხა. Ძალადობრივი ექსტრემიზმის გაშუქების სახელმძღვანელო და სასწავლო მასალები. Ჟურნალისტიკის რესურს ცენტრისგან და GCSD-სგან დღეს სამცხე ჯავახეთის უნივერსიტეტში წარმოადგინეს. დეტალურად ნახეთ სიუჟეტი. Ძალადობრივი ექსტრემიზმის გაშუქების სახელმძღვანელო და სასწავლო მასალები JRC-სგან და GCSD-სგან დღეს სამცხე ჯავახეთის უნივერსიტეტში წარმოადგინეს. Სამუშაო შეხვედრაზე განიხილეს, თუ რომელ სასწავლო მოდულებში შეიძლება სპეციალური საგანმანათლებლო მასალების ინტეგრირება ძალადობრივი ექსტრემიზმის პრევენციისთვის. Უნივერსიტეტის ხარისხის სამსახურის ხელმძღვანელი თია თათინაშვილი ფიქრობს, რომ შესაძლებელია შემუშავდეს ცალკე მოდული, რომელიც გათვალისწინებული იქნება მას კომუნიკაციის სამაგისტრო პროგრამაშიც, რომელზეც უნივერსიტეტი ახლა მუშაობს. Ასევე ისტორიოგრაფიის უკვე არსებულ კურიკულუმში შესაძლოა განხორციელდეს ცვლილებები, სადაც სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრის მასალები იქნება გამოყენებული. Ჟურნალისტიკის რესურს ცენტრი გეგმავს ინტენსიურად იმუშაოს უნივერსიტეტთან, იგეგმება საერთაშორისო სტუდენტური კონფერენციის ორგანიზებაც. Ფიქრობთ, რომ პროფესორის გადამზადებაც იმ ლიტერატურის გამოყენებით და ამ პროექტში სრული ჩართულობით მზადება გამოვთქვა. Თუმცა ეს ყველაფერი შეთანხმდება პროგრამის ხელმძღვანელებთან და ფიქრობ, რომ უნივერსიტეტი ჩაერთვება ამ პროექტში. Დღეს მსოფლიოში ძალიან აქტუალურია ეს თემატიკა, ექსტრემიზმი და თუკი ამ კუთხით ცნობიერების ამაღლება მოხდება, განათლების ამაღლება, რა თქმა უნდა, ეს ბევრად შეამცირებს ხო კონფლიქტებს. ამჯერად ჟურნალისტიკის რესურს ცენტრმა სამცხე ჯავახეთში წარმოადგინა საქართველოს სტრატეგიის და განვითარების ცენტრის მიერ შემუშავებული ძალიან საინტერესო წყაროები, ეს არის როგორც ისტორიული წყაროები და ასევე დამუშავებული ესეთი კარგად წარმოდგენილი, გასაგებად წარმოდგენილი ლიტერატურა. დღეს ჩვენ ერთხელაც ვისწავლებთ და გავიარეთ, რომელ მოდულებში შეიძლება ამ ლიტერატურის ინტეგრირება და გვექნება დამატებითი შეხვედრები უკვე ონლაინ, ინდივიდუალურად, შესაბამისი მოდულების ავტორებთან, რომ მათი სილაბუსები მოდიფიცირდეს. Ფიქრობ, რომ საერთოდ ამ რეგიონისთვის ეს არის
strategiul mișlovan este acceptabil, romanic, auzilebat unde ai costa modgani s-a ramas. Oficialuri monete mai vede gasul de dreghamis gamalobaji. Sakartveloshi coronavirusis oriatas. Ora samuzda ori axali shemtkhova da fiksirda matgan 35 samtsre javakhetchia. Amave periodchi sakartveloshi coronavirusi daamartsa kide 2795 ma pirma, kholo gardaitsvala 54. Rat shekheba vaktsinatsiis protses. Oficialuri monete mai vede gasul 24 saatis gamalobaji sakartveloshi kide 24325 ma pirma gaiketa atsra, matgan 5 Ruam Samsa Javahechi. Ehla, ki tradițiul a gitovat studia Washington's metida detaluri informații este setuiat transwebgert, toctivit artelegi, da Facebookgert, toctivit madotron guicurept, orșabatamdem. Gamarjoba, studia Washingtonia, America, schimisada regionul Maut Rebel Talian, si sertoblui proiecti. Washingtonidan Kartlo Sharashenidze mușaos. Americii სახელმწიფომ დივანი ენტონი ბლინკენი კონგრესში იმ კანონმდებლების წინაშე წარსდგება, ვინც ამერიკის ავღანეთიდან გამოსვლის ოპერაცია უნდა შეაფასოს. რესპუბლიკური პარტიის წევრებმა და დემოკრატიული პარტიის ზოგიერთმა წევრმა მწვავედ გააკრიტიკა პრეზიდენტი ბაიდენი იმის გამო, თუ როგორ დაიგეგმა ავღანეთიდან ჯარის გამოყვანა და ათასობით ამერიკელისა და ავღანელის ევაკუაცია. კრიტიკა განსაკუთრებით მას შემდეგ გამწვავდა, რაც ქაბულის აეროპორტთან თვითმკვლელი ტერორისტის თავდასხმის შედეგად 13 ამერიკელი სამხედრო დაიღუპა. მომხდარზე პასუხის მგებლობა ხორასანის ისლამურმა სახელმწიფომ აიღო. ბლინკენმა სენატის აგარე ურთიერთობათა კომიტეტის მოთხოვნაზე წარმდგარი იყო მათ წინაშე და შეკითხვებზე ეპასუხა თანხმობა განაცხადა. მოსმენა მომავალ სამშაბათს გაიმართება. დიდი ალბათობით კონგრესის სხვა კომიტეტებიც დაიწყებენ ავღანეთში მომხდარის გამოძიებას. ევაკუაციისა და ჯარის გამოყვანის ოპერაცია კვირაზე მეტია, რაც დასრულდა. თუმცა ავღანეთში ამერიკის 100-მდე მოქალაქე და ამერიკელების მოკავშირე ავღანელები დარჩნენ, რომლებიც ქვეყნიდან გამოსვლას ცდილობენ. Momdevno kvirashi, Washingtonshi dagegmili saprotesto aktsiebis fonze Amerikis dedakhalakshi usaptkhoebis zomebi mkatsrdeba. Ar aris gamoritskhuli Kapitoliumis irgliv damatebiti usaptkhoebistvis jebirebi ganlagdes. Iseti rogorits es 6 yanvris shemdeg randomime tvis ganmalobashi iqo ganlagebuli. Am droistvis detalebi tsnobili ar aris. Tsarmomadgenelta palatis spikerma Nancy Pelosi preskonferentsiaze aghnishna rom Kapitoliumis usaptkhoeba datsuli unda iqos. Kapitoliumis usaptkhoebis samsakhurebs andromde კონკრეტული გეგმა არ წარმოუდგენიათ, თუმცა გადაწყვეტილება უახლოეს პერიოდში იქნება მიღებული და ზომებიც გატარებული. წარმომადგენელთა პალატის წევრთა ნაწილმა განცხადებები უკვე გააკეთა და ისინი მხარს უჭერენ უსაფრთხოების დამატებით ზომებს. მედიაში გავრცელებული ინფორმაციით ჯებირების განთავსება კაპიტოლიუმის გარე და შიდა პერიმეტრზე იგეგმება. ჯებირები არ განთავსდება კონგრესის საოფისე შენობების წინა ტერიტორიაზე. 6 იანვარს კაპიტოლიუმზე მომხდარი თავდასხმის შემდეგ კაპიტოლიუმის პოლიციამ რამდენიმე თვის განმავლობაში არაერთი ცვლილება განახორციელა, რათა შენობის დაცვა და საფრთხეების განსაზღვრა უფრო ეფექტურად მომხდარიყო. კაპიტოლიუმზე თავდასხმა 6 იანვარს პრეზიდენტ დონალდ ტრამპის მხარდამჭერებმა განახორციელეს. ისინი არჩევნების შედეგებს აპროტესტებდნენ. აქციის მონაწილეების ნაწილი შენობაში შეიჭრა. რამდენიმე საათიანი არეულობის მიუხედავად, დღის ბოლოს ვაშინგტონში წესრიგი აღდგა. კონგრესში ამდრომდე მუშაობს საგამოძიებო კომისია, რომელმაც უნდა დაადგინოს, თუ რა მოხდა 6 იანვარს ვაშინგტონში. Louisiana-ში ქარიშხლის მსხვერპლის რაოდენობა გაიზარდა. ცნობილი გახდა, რომ ახალ ორლეანში ქარიშხალ იდას გამო დამატებით 11 ადამიანი გარდაიცვალა. ძირითადად ასაკოვანი ადამიანები. ჯამში მხოლოდ ერთ შტატში დაღუპულთა რიცხვი დღეისთვის 26 აღწევს. ოფიციალური ინფორმაციით, ბოლო 11-დან 9 ადამიანის გარდაცვალების მიზეზად ელექტროენერგიის ხანგრძლივად გამორთვის დროს დაფიქსირებული განსაკუთრებული სიცხე სახელდება. ორი კი ნახშირბადის მონოოქსიდით, მხუთავი გაზით მოიწამლა. ორლეანში საღამოს 8 საათიდან დილის 6 საათამდე გადაადგილების აკრძალვა მოიხსნა და ელექტროენერგიის მიწოდება თითქმის სრულად განახლდა. Moscovში მიმდინარე წლის პირველ 6 თვეში საჯარო შეკრების შესახებ კანონის დარღვევის გამო 6000 ადამიანი გაასამართლეს. რუსეთის უზენაესი სასამართლოს მოსკოვის სასამართლო დეპარტამენტის მონაცემების მიხედვით საჯარო შეკრების შესახებ 6727 საქმის დაახლოებით 90% ნასამართლეობით დასრულდა. 625 ტექნიკური ხარვეზის გამო პოლიციას დაუბრუნდა, მხოლოდ 45 შემდგომი გამოძიების გარეშე დაიხურა. ჯამში ამ საქმეებზე დაკავებულებზე დაკისრებული ჯარიმების რაოდენობა 66 მილიონ რუბლს მიაღწია, რაც 900 000 ამერიკულ დოლარზე მეტია.
აღძრული საქმეების უმრავლესობა პატიმრობაში მყოფი ალექსეი ნავალნის მხარდამჭერ საპროტესტო შეკრებებთანაა დაკავშირებული. მხოლოდ 23 და 31 იანვარს გამართულ აქციებზე სამართალდამცავებმა ნავალნის 10,000-ზე მეტი მხარდამჭერი დააკავეს. Studia Washingtonia me Carlos Sharashenze var Amerikis khmisa da regional mauzqebelta alianses. Ertoblevi proyektis khilva qovel samushaodges. Regional mauzqebelta pirdapir eters shegizlet. Gvetsvet chvens webgurdze www.amerikisma.com da shemoguertit Facebook-is, Instagram-isa da Twitter-is ofitsialur gordebzets. Droebit.